მიწვანე თვალე ბაბუშა ქალები. გასწნენ. გაიხსნენ თავის ბანანებს. აზიდუმ კერდთან შავი ხალები ტოლს არუდებდნენ თრობით კანაპებს. თავს წაეხვიათ ნაჭრად მიდგალი. კრულს ამშვენებდა მძივები ქარვის. გიმკითხაო, იქნებ მითხარი. სიტყვა წამოსცდა ბაგეებს ქალის. ხელის გულებზე დახედა ისე თითქოს ბრწყინავდა უნჯი და გაიყურსა მყისვე ვით მიგდებული ფუნჯი. გულმა დაიწყო ძლიერად ცემა მოლოდინებში ამბის და მიზიდავდა თემა ნელსურნალება ამბრის. შავი ავაზა ტყეში დაჭრილი თვალწინ დამიდგა თითქოს ის მომაჩერდა როგორც აჩრდილი უნდა რაღაცა მკითხოს. შენ გეყოლება ორი შვილიო, ერთი გოგო და კიდევაც ბიჭი, და გაბრწყინდები რთვილიო, წინ გზებს გაგიხსნის ნიჭი. მის ხმაში ჟღერდა სევდის ნიელო, გიტარასავით მკვეთრი. მომისმინეო ვაქეთ მთიელო, ბევრი მტერი ყავს გეტყვი. ასე მიმართა მან ჩემს მეგობარს. გამოიცნო რა სხვანიც მზე ახურებდა მიწას გაბატრულს. გვიმზარდა ცოტა ხანიც. მერე წავიდა შრიალით კაბის. ავარულ მიხვრა მოხვით. მანამ დაგლოცა გულით ავალმა ხელების ხელზე მოკვით. ასეთი ქალები ნახალორ გამაც, რომ უძღნა მერე სტროფები ლექს გაჰკიოდა ხმამაღლა ვნებით მიუშვირეს რა თოფები. სიტყვა არ ყვდება, მიდგომს მეადრეც. კასტანიეტას უკრავდა ბოშა. კელზე ეკიდათ მძივები ქარვის და მათი ცეკვა არასდროს მორჩა.